მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ჩვენ გადავიღებთ მიმიკერს. მიმიკერის პირველი ეპიზოდი იქნება ეს. აქ მომიმარაგენ ნივთები, რომლითაც ბაზას ავაშენებ და ეს არის მიმიკერი დღე 1. ასევე გადავიღებ სხვა დღეებსაც დღე 2, დღე 3, დღე 4, დღე 5. აი ეს იარაღები მაქვს ჯერჯერობით. აქ კიდე მინდავს რითიც ავაშენებ სახლს. ყველაფერი გავაკეთე და კიდე კაი ჯერ მიმიკერი არ მოსულა აქ, თორემ ნამდვილად არ მექნება კარგად საქმე რომ მოვიდეს. დავზვეროთ ტერიტორია, არაფერია. ეს რა არის? იქ რაღაცაა მეგობრებო, ნახეთ. ვაიმე, აქ ტყვიები არ მინდავს. აი იქ რაღაცა გამოქვაბულია. მოიცადე. აი აქ ნახეთ. აქ შესასვლელია. მოდი ამ ეპიზოდში არ შევალ, ამ დღეში არ შევალ და შემდეგ დღეს შევალ. მოიცადე, გამოდი მალე ლავიდან. მეგობრებო, აგერ დავსპავნდი. აგერ დავსპავნდი. ხო, კაი, ეხლა იქ, ანუ იქაა გამოქვაბული ეს გავიგეთ და შევდივართ შემდეგ ეპიზოდში. კაი, მოდი ბაზის აშენება დავიწყოთ. ეპიზოდებს ვიტყვი ხოლმე, მაგრამ ვიდეოს, ხო, ვიდეოსაც ეპიზოდებად დავაწერ. დღეები არ გვინდა, დღე 1 და დღე 2. ეგეთი ის არ გვინდა. <gasps> აქ არის! აქ მიმიკერი, რანაირი მიმიკერია ეს? ვაიმე ტყვიები გადატენვა ხო უნდა? აქ ჩადე, ჩადე მალე. ეს იქნებ მოუკლა. გოლემს ებრძოლება. რა ძლიერია მოკლა. თითქმის გოლემი. ვაიმე, არა მეც მირტყავს. რამ ხელაზე? გადი, გადი. შემთხვევით რაღაცა ცხოველი მოვკალი. აქა. ვერ ვარტყავ, ჩქარა კიდე უნდა გადავტენო. როგორც ჩანს, აქეთ მხარეს არ მოდის ეს მიმიკერი. და ამას გავექცევი ეხლავე. ჯერ ვესვრი რამდენიმეს. მოიცადე, ვერ ვარტყავ. კაი, ხმლით შევებრძოლები ახლოში. მაგრამ ახლოში ის ჩემზე ძლიერია. აბა, მივიდე? ნახეთ რანაირი სახლია აქ. ვაიმე, ვაიმე, არა, რატომ მივედი? აქეთ წამოვიდეთ და ამჯერად სახლი არც გვაქვს და. კაი, ამ მიმიკერს ესე ვერ დავტოვებ. აი, ეგერ არის. კაი, მე სასწრაფოდ უნდა გავიქცა და სახლი ავიშენო, სანამ ამან მომკლა. მაგრამ ის ვეღარ ვიპოვე ჩემი ჩესტი. როგორც ვიცი, აქ ნივთები უნდა იყოს. ავიღებ. თუ რამე კაი იყო, რკინებია ცოტა. ამასაც ავიღებ და პურს. წერაქვიც კაია. კაი, წამოდი. მეგობრებო, ჩემ ჩესტს ვეძებ და ვერ ვიპოვე, სადაც ნივთები მქონდა. სადაა? აქეთ არ იყო. ვიპოვი, არა უშავს. აგერ ყოფილა. კაი, ეს ნივთები მიდევს და მოდით დავიწყოთ სახლის აშენება. რაც არ მჭირდება ჩავდებ. სახლი მოდი ჯერ ავიშენოთ ხით. აი ესენი დამჭირდება. და ასევე ესეც. ეს ადგილი ავარჩიე. კაია ჩემი აზრით. კაი, მოდი გავიკეთოთ ბლოკები და სახლი ავიშენოთ შემდეგ. კაი, იმე გვეყოფა ეს ბლოკები ჯერჯერობით, ხო და აუცილებლად თქვენ გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო თუ მოგწონთ ესეთი ვიდეოები და ხო, დაალაიქეთ თუ მოგწონთ რომ გამოვიდეს ახალი ეპიზოდებიც.. ესაა პირველი ეპიზოდი ჯერჯერობით და უკვე გვიტევენ ეს ვიღაც ეს მიმიკერი და შემდეგ ეპიზოდში რა იქნება წარმოიდგინეთ. ოღონდ აქ ერთი მიმიკერი არაა, რამდენიმე მიმიკერი. კი არა, ძალიან ბევრი მიმიკერია. აი ესე. მაგრამ ეს მგონი ძალიან პატარა სახლი გამოგვდის. მოიცადე, აი ამას გამოვუგრძელებ ასე. აქ კიდევ ერთი ადგილი იქნება, აი ესე. ნახეთ. აი აქაც ადგილი იქნება. ესეთი სახლი მინდა იყოს. აი აქ ცოტა გვერდებზეც გავუკეთებ, აი ესე. ასევე მეორე სართულსაც გავუკეთებ ჩვენ სახლს, აქეთაც. აი ესე. და აი ესეთი იყოს. და ამ ყველაფერს ვფიქრობ, რომ ეს ხო არის ხიდი? აი ასე ეხლა ვფიქრობ, რომ დავადო ქვები, რადგან ქვები საჭიროა რა, რამე რომ მოხდეს, ან ჩვენი სახლი დაწვას, ან რამე ეგეთი. ეგრე რომ ვქნათ. აი ეხლა ჩესტი თუ არ ვცდები. აქეთ მხარეს არის, აი აგერ. და ეხლა ჩვენ გვინდა ქვები და ლავა ასევე. სოფლელებთან რკინები ვიშოვე და ამ რკინებით გავიკეთებ ბარს. აი ესე ავიღოთ ესენი. აღარ მეტევა ამდენი რაღაც. არა უშავს. კაი, აქ ჩამოვხტეთ. წავიდეთ აქეთ. ეს არ არის ჰარდქორი, რადგან რომ მოვკვდე ვეღარ გავცოცხლებ, ხოლო ის მონსტრი კი ძალიან მარტივად მოგვიკლავს ჩემი აზრით. ასევე ეს ამ წყალის დაშვებაც მოგვიწევს. კაი, ვაიმე, მოდი დავიწყოთ სახლის აშენება. ავიფახ საცმელები, მე მაცვია რკინის აბჯარი. ეს კიდე დანარჩენი სოფლელებთან ამომივიდა. ასევე შურშები ცოტა ბევრი დამჭირდება და გავიკეთო შურშებიც. ბარი რომ მექნება, იქ წავალ სილების მოსატანად და მექნება შურშები. აი ესე, ანუ ეს მხარე რო დაწვას, რაც ხითაა, არაფერი არ მოხდება, მაგრამ საერთოდ რატომ უნდა დაწვას ესეთი მაგარიც, ჩემი აზრით არაა რომ სახლი ან რამე დაგვიწვას. აი ესე იყოს. შურშები რო გავაკეთო ესე მთლიან ჩაყოლებაზე, ეგრე არ ვფიქრობ, სხვანაირად ვფიქრობ. აი ესე. ხოლო თუ არ გვეყვება, რა ვქნათ მერე? მოვიტან კიდევ თუ არ გვეყვა. ესე აქაც ესე გადავიდეთ. ასევე მეტი იარაღი უნდა ვიშოვო, ბევრი იარაღი გვჭირდება ჩვენ. თან კრაფტინგ ტეიბლშიც არ ჩამიხედია, შეიძლება იქ სხვადასხვა იარაღები იყოს და ისიც დავიმზადო. ეხლა კი აქ ესენი ღამე რომ მოვიდეს, ეგეც ცუდია რომ შეიძლება სახლს თუ არ ვიქნები მორჩენილი, შემოვიდეს სახლში. კაი, იმედია ორი სტაკი მეყოფა. არა, დამრჩება კიდევ ჩემი აზრით. და შემდეგზე შემეძლება ამაღლებაც. მაგრამ ჯერ ვერ ავამაღლებ. ანუ ეხლა ეს ქვევით ხეები რო არ გამეკეთებინა, ეს ცოტა დაბალი იქნებოდა და მერე ხო ამდენი ქვაც ხო არ მაქვს. და ცოტა დაბალი იქნებოდა მერე. კაი, ესე, აი ესეთი გამოვიდა. და გადახურვა რითი იყოს? გადახურვა, მოდი გადახურვა ხით გავაკეთოთ. აი, აგერ მაქვს ცოტა ხე, 53. მოდი ჯერ ეს დავხარჯოთ. აი ესე. და გავუკეთებ მეორე სართულსაც ასევე. აუ, თვითონ ისინი უნდა მოვიტანო, განათება მჭირდება და მოვიტანო. მეგობრებო, მაქვს თორჩები. არ ვიცი ზუსტად ამას რა ქვია. არა, არა უშავს. კაი, ერთ წუთს აქ ჩავარდი და როგორ ამოვიდე? აგერ ამოსასვლელია. აქ ხო არ დავდგი? აი აგერ დავდგი. ეს არ გვინდა, ამით სახლი უნდა გავანათო. აქ კიდევ ვფიქრობ კარები რომ გავაკეთო. ესე. თან ამ ბაზაში აქეთ, ანუ აქ ლავა უნდა ჩავასხა. ამის გარშემო რომ ვერ შემოგვიტიოს. ანუ პირველივე ეპიზოდში ძალიან დაცულ ბაზას ვაკეთებ. კაი, ესე გადავხუროთ, მოდი. ვხურავ ჯერჯერობით. მოდი გადავხურავ და დაგიბრუნდებით. ესეთი გამოვიდა, გადავხურე კიდეც, ეხლავე გაჩვენებთ. აი ესე გადავხურე. არ ვიცი რამდენად ლამაზია, მაგრამ არა უშავს, კაი. ეხლა ჩვენ უნდა წავიდეთ, კიდე მოვიტანოთ ხეები, რადგან ანუ შეიძლება პოლისთვის არ გვეყოს, რადგან პოლიც ხის უნდა გავაკეთოთ. ქვები არ გვაქვს ამდენი. რომ გავაკეთოთ და ხეები აქ არ ვიცი თუ კი, ხეები გვაქვს ბევრი ძალიან. კაი ეს და ეს ამას ნაცვლად. და ლავებს მერე მოვიტან. ეს გადმოვიდეთ და ამას წავდებ აქ. სო ეხლა წავალ უკან. ესე და პოლს დავაგებ ეხლა. იმედია გვეყოფა ესენი. აქედან ძალიან პატარა ჩანს ჩვენი სახლი, მაგრამ შიგნიდან ისე დიდია. ამას უყურეთ, ანუ ესეთი ჩანს აქედან, მაგრამ გვერდზე რო განხედა უკვე დიდია, ანუ ესეთი პატარა ჩანს აქედან, როცა შიგნით შედიხარ ამხელაა. კაი, ეხლა ეს მოვტეხოთ და ბარი გვინდა ჩვენ გავიკეთოთ ჯოხები არ მომდის? ჯოხი და ბარი. რაღაცა გადავაგდე, არა უშავს. მოვტეხავ და დაგიბრუნდებით. გავტეხავ პოლს. ესე გადავთხარეთ ყველაფერი. კაი და ეხლა ბლოკები მაქვს. არა, ბლოკები არ მაქვს, აი ესენი მინდა ავიღო ეს ბლოკები. და რა გადავაგდო ამის ნაცვლად? კაი, ამას გადავაგდებ. და ჩესტს გავიკეთებ ამით. აქ შევიდეთ, ჩესტი. ჩესტი მინდა, მაგრამ ვერ ვიკეთებ. აჰა, გავიკეთე. თუ არ გავიკეთები. მეგობრებო, იქ ჩესტი დავდგი და ესე გადავწყვიტე, რომ ეს ყველაფერი ესე გამეკეთებია. იქ ჩესტი დავდგი, აქ კიდევ კრაფტინგ თეიბლი. აქეთ კიდევ იქნება ჩემი ოთახი, რომელსაც დავყოფ შემდეგ ოთახებად. და ეხლა გარეთ ღამეა. მოდი გავიხედოთ. ეხლა გარეთ უნდა გავიხედო, ის მაინტერესებს თუ მოვიდა და თუ არა. მგონი არ მოსულა ჩემსკენ. იქნებ არ იყოს. რადგან არ მინდა რომ ის ვიღაცა იყოს ჩემთან მოსული. ძალიან ძლიერია და ეხლა მე ესენი მომკლავენ. თუ სწრაფად არ წავალ სახლში და ეს კრიპერი ყურადღებას არც მაქცევს. კიდე კაი მიმიკერი ისევ არ არის აქ მოსული. ვიღაცა მომზდევს. აჰა, დავუკეთე კარები და ეხლა უნდა დავიძინო. კაი. და ეხლა მე უნდა გავტეხო სახლის რაღაცა ადგილები და შუშები ჩავდგა. შემდეგ კიდევ ხო, შემდეგ ის უნდა გავაკეთო, რომ იქ წავიდე კი არა. გარეთ გავიდე და ლავები ჩავასხა გარეთ ტერიტორიაზე. კაი, ეხლა რა მჭირდება? ხო, კიბეები. კიბეები არ მომდის? კაი, ჰა. მოდი ავიღებ ჩესტიდან ხეებს. ამ 14-ს ავიღებ. ეს აქ შევალ და გავიკეთებ კიბეებს. რომ აქ დავდგა. ეხლა კი დავიწყებ გაკეთებას. მეგობრებო, ჩავსვი ყველგან აქ ესე, აქ ესე, აი ესე იყოს. ჩემი აზრით კარგია და ეხლა გარეთაც უნდა გავთხაროთ. ეხლა თქვენთან ერთად გავაკეთებ. აი ამ ადგილზე არა, მე მექნება მერე საიდუმლო გასასვლელი. აი ამ ადგილას ესე ვისავ და ამის ქვეშ წყალთანაც ისე ვისავ, აი ესე. ნუ აქ ესე რომ ჩავტეხო არის წყალი და აი აქ ესე უნდა ვღებათ. კაი, ეხლა აქეთაც გავიდეთ. ესე ჩავაღრმავოთ. ესე. აი აქაც. ეხლა აი ასე. მოიცადე. აქ ყვავილი დგას თურმე. ვაიმე, აღარ მაქვს ის. ბარი მიტყდება. აუ, გამიტყდება ეხლა. აქ მიწებს ჩავდგავ. აი ესე. ამ ადგილას ესე რომ წამოვა ეხლა. აი აქ ესე, აქ იქნება ლავა. აი ამ ადგილებში. რაც გავაკეთე, აქ უკან პატარა ეზო მექნება და აი ესე. აქ, ანუ ადგილს გავაკეთებ, სადაც იქნება ლავა, ნახეთ. ანუ ამ ერთ ხაზზე წამოვა. შემდეგ აქაც იგივენაირად ასე აი აქეთ ასე გამოვა, ამ ორს მოვტეხავ და აქეთ ესე წავიყავ. ამას აი ესე ამ ადგილს ესე გავიყვან, შემდეგ ამას ასე, აქაც ესე, მაგრამ ერთი რაღაცა მაინტერესებს. ანუ აქ ესე არის, არა ზუსტად, რომ ეს ესე მოდის. ანუ რაღაც არის არასწორად. ნახეთ, ანუ აქეთ წავიდე ერთ წუთს მშია და თან შევჭამ. ესე თქვენ არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა. აი აქეთ და ამ ადგილას არ მინდა, აი აგერ იქნება. ეგრე გადავწყვიტე. აი ესე. აქ სადღაც წყალია. აი აქ. აგერ ესე ვიზამ და აგ ესე. და დანარჩენი ყველაფერი კარგადაა. ეს ყველაფერი სწორადაა გაკეთებული. აქ ისე ჩემს სახლს ხო არ გადაუვა ცეცხლი. მაგრამ ჩემს სახლს რატომ უნდა გადაუვით ეს? აი ეს. ეხლა აქაც ჩავასხათ. კიდე ჩავასხათ ბევრგან. აქაც. აქ ხომ მოვა? ვაიმე, ვაიმე. ეს ჩემ სახლში გადავა. დაწვავს სულ. ვაიმე, გადავედი აქედან. ეს ჩემს სახლში გადავა. მაგრამ ეხლა აღარ იწვის. აი აქაც. ეხლა აქაც. ეხლა ესე გავაკეთე. ამ ადგილზეც. მგონი ეს ლავა არ მეყოფა. და ჩემი სახლი იწვის რა. ვაიმე ბლოკები. ცეცხლი არ გადადის მაინც და. აბა აქეთ მხარეს. არა, აღარ ეკიდება როგორც ჩანს. მაგრამ აი აქ პირდაპირ ამას ვიცოდი. მოეკიდა ცეცხლი ამას. ვაიმე რა ნუბი ვარ. სახლში გავჩნდი. ეხლა აქ ეს ჩემ სახლს გაანადგურებს. აი აქ. აი ესე გავაკეთოთ, ეს მოტეხე. აი აქ ესე ვიზამ. და აი ასე გავაკეთებ ეხლა კარებს. და აქეთ გააღებ და შემოხვალ ეგრე. კაი, მგონი ეს ლავა არ მეყოფა. და მოვიტან კიდევ. აქ ჩავასხათ. კაი, ეხლა აქ რო ჩავასხა, აქამდე მოვა. ეხლა აქაც რო ჩავასხა, მოვა აქამდე. ეხლა აქ ჩავასხავ. აი, ესე მოკვდებიან სხვებიც. ვაიმე, ეხლა ამას აქ ჩავასხა. ვაიმე, არა. ჩემი სახლი. ესე ჩემ სახლს გააფუჭებს სულ. ეხლა კიდე რო აეკიდოს. რა აქ შეიძლება აეკიდოს? აი კიდევ ერთი აქაც. ვახ, სულ დამეწვება ესე. არა, რას ვაკეთებ? ვაიმე, შედი მალე. აიღეთ ეს ლავა. დამეწვა სახლი, აიღე. ავიღე ლავა. ამ ცეცხლს ჩავაქრობ ეხლა. აი ესე. აქაც უნდა ჩავაქრო, აქაც. აქ სადღა გაჩნდა. ვაიმე, ჩემი სახლი. ეხლა სულ დაიწვება. ამას ვეღარ ვაქრობ, ვაიმე მეც ჩავარდი. ეხლა მაღლა უნდა ავიდე სასწრაფოდ. იწვის კიდე? კი. ესე ჩავაქრე. არა, მაღლა ცოტა კიდეა. ჩქარა ავიდე. ვაიმე ცოტა კი არა, რამდენია? აი აქ ძალიან ცუდადაა. აი ეხლა მოდი დავიძინოთ ჩქარა, თორე ზომბები შემოვიდნენ. ვაიმე ვეღარ ავედი. არა, მოვიდა ერთი. რატო გამაგა ბლოკი გაქრა? ეხლა აქ კრიპერი შემოვა. ვაიმე შემოვიდა უკვე. აქეთ უნდა გავიდე. ვაიმე ლავაში არა. ხო არ აფეთქდა. კრიპერი არ გამოვიდა. მოდი აბა აქ. კრიპერიც გამოვიდა. ვაიმე პატარაც აქ არის. კრიპერი ჩავარდა, ვაიმე მომკლეს. ვეღარ გადმოდის ეს დიდი ზომბი. ამ ადგილას რაღა გავაკეთო. გადი, შენ რა გინდა? აუ, ეს ძალიან მაგარები არიან ეს პატარები. და ნერვებს მიშლიან. რა გინდა ეხლა? მოკვდა და ეხლა ჩქარა შევალ. აუ, ამასაც რა უნდა? აი აქ შედი. ვაიმე კრიპერი. არა, წავედი ისევ. ეხლა მაინც და მაინც უნდა მოვარო აქედან და აქ შევიდი. გააჩნია, მალე უნდა დავიძინო. მალე. ო, ეხლა ბლოკში გავიჭედები. მეგობრებო, ამ ადგილას იქნება ჩემი ეზო. აი ეხლა ჩავასხავ ლავას, ხო? იმედია ახლაც არ დაიწვება. ბლოკები ჩქარა. მოიცადე, ავედი. ამ ადგილას. აუ, მოვკვდები ეხლა. გადავრჩი. აქ ამასაც ჩავასხავ. და მეტი აღარ დავრჩა. მოიცადე, ეს ცოტა ცუდად ჩავასხე. ამას ჩავასხავ აქ. აქამდე ხომ იწვდება? არა უშავს აქ. კრიპერი და ზომბი მაინც ვერ მიხვდება მაგდენს და ცხვარი ჩავარდა ამჯერად. აგერ კიდევ, აუ, ღობესა ეკიდა. ესე სხვა ღობეებსაც აეკიდება ეს ცეცხლი. აი აგერ დავდებ. აი ესე აქ გამოვაყოლებ ეხლა. ამ ადგილს დავტოვებ. ვაიმე მეც ჩავარდი. კაი, აქეთ მხრიდან გავალ. ამას მოვტეხავ. ვაიმე, აქ აეკიდა? აქ რატო დავდგი? აი აქ ეხლა. ვაიმე, რატო? რატო ამეკიდა ეს ცეცხლი? აქ ესე არის. აა. რატო ეკიდება ცეცხლი? ცეცხლი აქ არ არის საერთოდ. აი ამ ადგილას ცეცხლი რატო ეკიდება? კაი, ესე საკმაოდ გრძელი ვიდეო გამოგვივიდა და ვფიქრობ აქ დავასრულოთ, ოღონდ ხო, ვფიქრობ, რომ აქ დავასრულოთ დღევანდელი ჩვენი ვიდეო. ამით დაგემშვიდობებით და კარგად. არხის გამოწერა და ვიდეოს დალაიქება არ დაგავიწყდეთ. ერთ წუთს ხო. არხის გამოწერა და ვიდეოს დალაიქება არ დაგავიწყდეთ. თუ მოგეწონათ ეს მიმიკერის ეპიზოდი, დაალაიქეთ. დაალაიქეთ და მალე გამოვა შემდეგი მიმიკერის ახალი ეპიზოდი. იმედია მოგწონთ ესეთი ეპიზოდები. და თუ დამიწერეთ კომენტარებში თქვენ თუ გინდათ კიდევ გადავიღო დიდ ხნიანები და თუ არ გენდობებათ ცოტა ხნიანებსაც გადავიღებ. რა ვიცი 10-15 წუთიანებს. კარგად!.